გამარჯობა. უბოზ სანიკიძის შვილს მინდა აქედან გავცე პასუხი, იმიტომ რომ მამამის რაც არ უნდა ელაპარაკო აზრი არა აქვს ის იმდონეზე დაენარცხა ძირს და გაწვა ღურივით უკანასკნელი სვინია რო იქნება რა, ეს სვინია ზუსტად რა. და ლაფოში ჩაწვება და დაისურება, ხო? იმას უფრო მეტი ღირსება ექნება, ვიდრე დღეს გუბასანიკიძეს აქ და ამ შვილს ახლა რო გამოიყვანა რა საშოვარზე, მეძავს რო გამოიყვან წითელ კაბაში და ნაციონალური მოძრაობის სპორნო ვარშავი როა ერთი იმის გვერდზე რო დააყენა და აკეთებიებს რაღაცა ყოვლად შეუთავსებელ განცხადებებს. აი მაგის შვილს მინდა უპასუხო რა. ბიჭო, შენ მამაშენი დაგავიწყდა ვინ არის? 2012 წელს რა განცხადებებს აკეთებდა და რას ამბობდა და რას ლაპარაკობდა საერთოდ თუ გინახია მაგი? სააკაშვილი არის ჩვენი დიდი მასშტაბებელი. აცი გვეწოდინება როგორ კაც აღარ უნდა მივცეთ ხმა. ყველაფერი, ყველა პროექტი, ვითაც თავში წონებს ეს ნაცირალა სააკაშვილი. ის მაგრატელის პირი მას წრის ლედერ. ბიზნეს მიცემული. ოქტომბერში გარდაიცვლება ნაცხოვრაობა პოლიტიკურა და უნდა მიხვიდეთ გასხედებაში სიმღერა. ის მოვლენა, რასაც ხქია სააკაშვილის ჯერ ჩამოსვლა, მერე დრამატიზმით ახსავსე მისი 50-დღიანი მარტვილობა, ლამის პოლიტიკური მარტვილობა, ხო? და შემდეგ ახლა სასამართლო პროცესები ოპოზიციამ თვითონ უნდა ქნას ახლა, რომ დღის წესრიგით შექმნას, თორე სააკაშვილი თავის გზით მიდის. მიდის და იცის, ერთადერთი მე ასეთი შეგრძნება მაქვს, რომ ამ ქვეყანაში თუ ვინმე მიცის, რას აკეთებს ახლა პოლიტიკურად გულისხმობ, რა თქმა უნდა, ეს არის მიხეილ სააკაშვილი. თორე ახლა შვილს რომ мама უნდა უყვარდეს და мамას რომ შვილი უნდა უყვარდეს, მაგას მხოლოდ ის ძალა არ ამბობს, რომელსაც ახლა ტრაქში უძრებით. მაგრამ მიშა სააკაშვილზე დაგავისყა мамაშენი, რას ამბობდა? მე ერთი რაღაცა მახსოვს 2012 წელს мамაშენი ხალხთან შეხვედრებზე რო გამოდიოდა ქუთაისში, სხვადასხვაის მეც ქუთაისელი ვარ. და ძალიან კარგად ვიცნობდი ბაბუაშენს. არა, ვერავინ ვერ ვიფიქრებდით ქუთაისში, რომ ლევან სანიკიძეს ამარი ბოზიშვილი გაეზრდებოდა. პირდაპირ გეუბნები რა, გუბა სანიკიძე, რაც არის, რაც ვთქვი, იმას აღარ გავიმეორებ. და რო გამოდიოდა, ამიგია ეს გასიებული ღორი, ძლივს რო იდგა ფეხზე და თანაშემწეებს, თუ რა ვიცი რა და რა დავარქვა, რომ ხელის ბიჭებს. ცალხელში წყალი რო ეჭირათ, სახეზე რო მიესხათ. და მეორე ხელში სიგარეტი მანდამაინც პარლამენტს რო ეწეოდა, ჯერ პარლამენტში შესული რო არისო. სიგარეტზე მოკიდება რო დაჭირდებოდა, ხელით კი არ ანიშნებდა, თვალით ანიშნებდა, იქ ხელის ბიჭებს მომიკიდეთ, მომიკიდეთ. და არასდროს არ დამავიწყდება, იქ ერთმა სიგარეტი რო თხოვა. და იმის მაგივრად საკუთარი ჯიბიდან პარლამენტი ამოეღო და მიეცა მეორე თვალით ანიშნა, მეორე ხელის ბიჭს მიაჭდოდა და ასტრა მიაწოდეს იმ კაცს. აი ეს ხალხი ხართ ბიძია თქვენ. ეს ხალხი ხართ თქვენ. და შენ რა შეგეხება, ხო? ჯობია. სანამ ლაპარაკს დაიწებ, ამ ხალხს არც დემენცია აქვს, საზოგადოებას. და არც სკლეროზი. კარგად დააკურდე მამაშენის წარსულს. ან მოკლე პრეისტორიას მისი განცხადებების. თორე არ გვიკვირს ბოზ მამას ბოზიშვილი თუ გამოვა, ნამდვილად არ გვიკვირს მაგი. და საქართველოსი არა ვარ და ამ სიტყვების გულისთვის, როცა გინდა, სადაც გინდა, იქ მოდი და იქ მნახე. და იქ გაგცემ პასუხს და რა შეეხება მამაშენის პარტიას და მის პარტიულ მოღვაწეობას, მე ერთი რაღაცა მახსოვს მარტო. ვაშკაცი ბიჭი, თქვენს ირგვლივ რო დაიჭირეს, იარაღი რო ჩაუდვეს ნაცებმა. გუბასანიკიძე მის მაგივრად უერთში დადგომოდა, პირველი შეაქცია ზურგი, რატო? იმიტომ რომ ბოზები იყავით. აი ეს მინდოდა მეთქვა და მამაშენმა შარტავასთან ერთად რა ფულიც აიღო მიხეილ სააკაშვილის ჯიბიდან მაშინ აი იმ ოპოზიციაში, ვითომ მიშას რო უპირისპირდებოდით და 60-ხიან სახლში პარკეტი რო გააკეთა, აი მაშინ გაყიდეთ თქვენ ქვეყნის და სამშობლოს ინტერესები. და ნამდვილად არ უნდა გვიკვირდეს ახლა გუბა სანიკიძე ღორზე მეტი ღორი რო არის იმ ტელაპოში, რასაც ქვია ეგრეთ წოდებული წინასაარჩევნო ნეხვი. გულსატკენი რა არის, იცი? ეს ხალხი კიდე რო ვერ ხვდება და კიდე რო ვერ იჯერებს, რადონის ჩათლახები ხართ რა. შენაერ ტიპებს მომავალი არა აქვთ?
იმიტომ რომ მამაშენის ნაირმა ნაძირლებმა მისი მეტაურობით მოუკლეს საკუთარ შვილებს მომავალი და ახლა რაც შეეხება ისე თუ აპირებ რომ გააგრძელო როგორც მამაშენი და როგორც უყურებ აპირებ გამიგე პირდაპირ მინდა გითხრა რომ არ ჩვენ შვილს არ ექნება მომავალი იმიტომ რომ წარმოუდგენელია იმ რეალობაში სადაც კაცობა მოზი შვილს კონდეს მომავალი მადლობა ყურადღებისთვის საზოგადოებას